გამარჯობა. მადლობა რომ შემოიხედეთ. მე კიდევ ერთხელ დიდ მადლობას გიხდით წინა ვიდეოებზე დატოვებული მოწონებებისთვის, კომენტარებისთვის. მე აქვე შეგახსენებთ რომ ეს ვიდეოც ახლავე მოიწონოთ, ხოლო თუ ბოლოს იმედი გაგიცრუვდებათ, ყოველთვის შეგიძლიათ ეს მოწონება მოხსნათ. სანამ უშუალოდ ვიდეოზე გადავალთ, მინდა ერთი ადგილი გაგაცნოთ. ეს არის მაღაზია ელიზა, რომელიც მდებარეობს რუსთავში, მეგობრობის 8-ში. აქ თქვენ დაგვხვდებათ სამკაულების, სათვალეების, ჩანთების, საფულეების და საათების უდიდესი არჩევანი. ასევე არის ვერცხლის ნაკეთობებიც. ყველაფერი არის უმაღლესი ხარისხის და მიწოდება ხდება როგორც მთელ საქართველოში, ასევე მთელი მსოფლიოს მასშტაბით. კოლექცია მუდმივად განახლებადია. მაღაზიის ლინკს კომენტარებში იპოვით. დღეს მე მოგიყვებით ბურიატიის დიატლოვის უღელტეხილის შესახებ. დარწმუნებული ვარ, უმრავლესობას უკვე გსმენიათ დიატლოვის უღელტეხილზე, ხოლო ვისაც არა, მოკლედ მოგიყვებით ამ ამბის შესახებ. 1959 წელს 9 გამოცდილი ტურისტი ურალის მთებში უცნაურ ვითარებაში დაიღუპა. ჯგუფს ხელმძღვანელობდა იგორ დიატლოვი, რის გამოც საქმეს დიატლოვის უღელტეხილის საქმე ეწოდა. მაშველებმა მათი კარავი შიგნიდან გაჭრილი იპოვეს, თითქოს მონაწილეები პანიკაში გაიქცნენ. ზოგი მათგანი თოვლში ფეხშიშველი იპოვეს, ზოგს მძიმე დაზიანებები ჰქონდა, მოტეხილი ნეკნები, თავის ქალის ტრავმა. ერთ გოგოს კი საერთოდ ენა აკლდა. ზუსტად რა მოხდა დღემდე უცნობია და ამ საქმის გარშემო ბევრი თეორია არსებობს. ზვავი, სამხედრო ექსპერიმენტი, ინფრაბგერები, მკვლელობა და პარანორმალური მოვლენაც კი. ამ გაურკვევლობამ აქცია ესაქმე მსოფლიოში ყველაზე საიდუმლო ისტორიად ლაშქრობაზე. ჩვენი დღევანდელი ამბავი ბევრი რამით გავს დიატლოვის საქმეს და ამიტომ მას ბურიატიის დიატლოვის უღელტეხილს ეძახიან. ბურიატია აღმოსავლეთ ციმბირში მდებარეობს, ბაიკალის ტბის აღმოსავლეთ მხარეს და სწორედ აქ, ხამარ-დაბანის ქედზე, მოხდა ეს ამბავი, რაზეც დღეს ვისაუბრებთ. დიატლოვის ამბისგან განსხვავებით, აქ ერთი გადარჩენილია. თუმცა იმის ნაცვლად, რომ ამის წყალობით რაიმე სიცხადე ჰქონდეს საქმეს, პირიქით, უფრო მეტ კითხვას ვადებს. 1993 წელს სტუდენტების ჯგუფი ხამარ-დაბანის მთებისკენ გაემართა ლუდმილა კოროვინას ხელმძღვანელობით. ამ წელს მთელი ქვეყნის მასშტაბით მიმდინარეობდა ეგრეთ წოდებული ტურიადა და ეს იყო რაღაც შეჯიბრის მსგავსი ტურიზმში. ხამარ-დაბანის მარშრუტი იყო მესამე კატეგორიის სირთულის. მესამე კატეგორია ზოგადად უფრო რთული არის ვიდრე პირველი. ვინაიდან ის მოიცავს რთულ რელიეფს, დიდ მანძილს, რთულ ამინდში გადაადგილების რისკს და სპეციალურ აღჭურვილობას. კოროვინას ჯგუფში შედიოდნენ ალექსანდრ კრისინი, 23 წლის, დენის შვაჩკინი, 19 წლის, ტიმურ ბაპანოვი, 15 წლის, ტატიანა ფილიპენკო, 24 წლის, ვიქტორია ზალესოვა, 16 წლის და ვალენტინა უტოჩენკო, 17 წლის. ყველა მათგანს მთების მიმართ განსაკუთრებული სიყვარული აერთიანებდა და ისინი დიდი ენთუზიაზმით ემზადებოდნენ ამ ლაშქრობისთვის. რამდენიმე მათგანი ლუდმილა კოროვინასთან ერთად აქამდეც იმყოფებოდნენ ლაშქრობებში და მას თვალდახუჭულები ენდობოდნენ. ხამარ-დაბანისთვის მზადება მათ 6 თვით ადრე დაიწყეს. შემუშავებული ჰქონდათ დეტალური გეგმა, რომელშიც გაწერილი იყო თითოეული საათი. იყო ერთი მომენტი, რომელიც ლუდმილა კოროვინას გარემოცვას აშინებდა. ყველა მისი ლაშქრობიდან ბავშვები უკიდურესად დაღლილები ბრუნდებოდნენ. თუმცა როგორც თვითონ ლაშქრობის წევრები ამბობდნენ, ეს სავსებით ბუნებრივია, როცა მთებიდან ადამიანები ასეთ მდგომარეობაში ბრუნდებიან. სამაგიეროდ ის ემოციები, რასაც ისინი მთების დალაშქვრისას განიცდიან, ამად ღირს. კოროვინას კოლეგები ამბობდნენ, რომ ის იმაზე მეტად ტვირთავდა ბავშვებს, ვიდრე ეს დაშვებული იყო და რომ ის უფლებას აძლევდა მხოლოდ უკიდურესად საჭირო ნივთებით დაეკომპლექტებინათ ბავშვებს თავიანთი ზურგჩანთები. მაგრამ ზოგადად ლაშქრობის ყველა ხელმძღვანელი ასე უნდა იქცეოდეს, ვინაიდან ზედმეტი 100 გრამი ერთგან, 200 მეორეგან და მთლიანობაში ზურგჩანთა იმდენად მძინდება, რომ ერთს წარმოგვიდგენია, მით უმეტეს, როდესაც საქმე დიდი დისტანციის გავლას ეხება. ზოგადად მთამსვლელის ზურგჩანთა საშუალოდ 10 კილოს უნდა იწონიდეს, მთლიანი ატრიბუტიკის ჩათვლით. მაგრამ რა კი კოროვინას ჯგუფში იყვნენ ბავშვებიც, 15, 16 და 17 წლისები, მათი ზურგჩანთების სიმძიმე განისაზღვრებოდა მათი წონიდან გამომდინარე. კოროვინა მომხდარის დროს 41 წლის იყო და მას ჰყავდა ერთი შვილი,
ნატალია, რომელსაც ის მარტო ზრდიდა. მის ბიოგრაფიაში უამრავი რთული ლაშქრობა ეწერა. ამიტომ, როგორც მისი ჯგუფის წევრები და ასევე მათი მშობლები, მომხდარის შემდეგ აღნიშნავდნენ, რომ არასდროს შეშინებიათ მასთან ერთად ბავშვების გაშვება, რადგან ის თავისი საქმის პროფესიონალი იყო. ამას იმიტომ აღნიშნავ, რომ არავის დარჩეს რთავეჭდილება, რომ ის ან უპასუხისმგებლო იყო, ან ზერელედ ეკიდებოდა ჯგუფის წევრების მდგომარეობას. ხამარ-დაბანზე ის არაერთხელ ყოფილა აქამდეც. მათი მარშრუტი შემდეგნაირად გამოიყურებოდა. ყველაფერი იწყებოდა მურინოზე და ლანგუტაის უღელტეხილით გადადიოდნენ ქედის თხემზე, რომელიც ხან ულას მწვერვალისკენ მიემართებოდა. შემდეგ კი მდინარე სნეჟნაიასთან ჩამოდიოდნენ. აქედან მიემართებოდნენ ჩორტოვოე ოზეროსკენ, ქართულად რომ თარგმნოთ ეშმაკის ტბას ნიშნავს. შემდეგ სლუდანკასთან ასრულებდნენ ლაშქრობას. მთლიანი გზა 210-დან 230 კილომეტრამდე უნდა ყოფილიყო. ამას ადვილი ლაშქრობა ნამდვილად არ ერქვა, ვინაიდან იმ წელს ივლისი და აგვისტო განსაკუთრებით წვიმიანი გამოდგა. მეტეოროლოგები ამბობდნენ, რომ ბოლო 30 წლის განმავლობაში ასეთი ამინდები ამ პერიოდში არ ახსოვდათ. ხამარ-დაბანი ზოგადად ისედაც რთული ადგილია. ეს არის მთის სისტემა ბაიკალის ტბის სამხრეთით. რომ წარმოვიდგინოთ, რამდენად მრავალფეროვანია აქ ლანდშაფტი, მოკლედ აღწერ. დაბლა არის ხშირი და სველი ტაიგა, უამრავი მდინარე და ნაკადული. უფრო მაღლა ტყენელნელა ქრება და იწყება ქვის, ბალახის და ტუნდრის ზონა. ქედებზე კი სრულიად ღია სივრცეა. ძლიერი ქალი, ნისლი, მოლიპული ქვები და ძალიან ცუდი ხილვადობაა. ყველაზე მაღალი წერტილი ხან ულას მწვერვალია, 2371 მეტრი. ეს სიმაღლე არ ითვლება კრიტიკულად ადამიანის ჯანმრთელობისთვის. 2000 მეტრზე ადამიანი ჯერ კიდევ მარტივად გადის ადაპტაციას. შედარებისთვის ევერესტი 8884 მეტრია. მაგრამ ისიც აღსანიშნავია, რომ მთის ავადობა შეიძლება დაიწყოს 2000 მეტრზეც კი. ეს არის ზღვის ავადმყოფობის მსგავსი, ოღონდ ადამიანებს ეს მთებში ემართებათ ხოლმე. ხამარ-დაბანის მთა ასევე გადადის ბურიატიის ტერიტორიაზეც, სადაც სხვა რელიგიებთან ერთად გავრცელებულია შამანიზმი. შამანები თვლიან, რომ ხამარ-დაბანი განსაკუთრებული ენერგიის მატარებელი ადგილია. მათ ამაში ეთანხმებიან ჩვეულებრივი მაცხოვრებლებიც. ალპინისტებიც კი ხშირად ინტერესდებიან ხოლმე იმ რიტუალებით, რომლებიც უნდა ჩაატარონ იმისათვის, რომ ბუნების კეთილგანწყობა მოიპოვონ. სხვათა შორის ევერესტის ალპინისტებიც ატარებენ ყოველთვის პუჯის რიტუალს. ამ რიტუალის მიზანია მთის სულების პატივისცემა, უსაფრთხო ასვლისთვის კურთხევის მიღება და უბედურების თავიდან აცილება. მას ჩვეულებრივ ატარებს ბუდისტი ლამა, იგივე ბერი, ევერესტის საბაზო ბანაკში. აქ შენდება საკურთხეველი, რომელსაც ჩორტენი ქვია. და აქ ალპინისტები აწყობენ თავიანთ აღჭურვილობას და ასევე კიდებენ ფერად დროშებს. დავუბრუნდეთ შამანებს. როგორც გითხარით, ისინი თვლიან, რომ ხამარ-დაბანი განსაკუთრებული ენერგეტიკის მატარებელია. ასევე თვლიან, რომ ეს არის მისტიური ადგილიც. ზოგიერთ ნაწილებში სიარული ყველას ეკრძალება გარდა იგივე შამანებისა და აქ ისინი ვარდებიან ტრანსში და ასრულებენ სხვადასხვა რიტუალებს. ზოგიერთ ადამიანს აქ ესმის ბუნებისთვის არადამახასიათებელი ხმები. ხედავენ არარეალისტურ პეიზაჟებს და ამჩნევენ ცხოველების უცნაურ ქცევას. ახლა მოსმენა შეიძლება ასეთი შთამბეჭდავი არ იყოს, მაგრამ უბრალოდ რომ წარმოვიდგინოთ, რომ იმ ადგილას ვიმყოფებით, ნამდვილად წარმოუდგენლად საშიშია. ახლა მინდა რომ გავყვეთ კოროვინას ჯგუფის მარშრუტს. ჯგუფმა 2 აგვისტოს დაიწყო მსვლელობა მურინოს სადგურიდან, სადაც მანამდე მათ სამახსოვრო ფოტო გადაიღეს. ყველას ერთი სული ჰქონდა დაეწყო ეს ლაშქრობა. პირველ დღეებში მათ გაიარეს ლანგუტაის უღელტეხილი და ხან ულას მწვერვალისკენ გაემართნენ. ამინში სამწუხაროდ მათ არ გაუმართლათ. როგორც გითხარით, ამ პერიოდში აქ ძალიან დიდი წვიმები იყო. წვიმის გარდა აქ თოვდა კიდეც და საშინელი ქარი ქროდა. ასეთი ამინდისთვის ჯგუფი მზად არ აღმოჩნდა, რადგან მანამდე პროგნოზი საკმაოდ დადებითი იყო. ამ ყველაფერს ემატებოდა საკმაოდ სქელი ნისლი და როგორც შემდეგში თვითმხილველები აღწერდნენ, ეს იყო რაღაც წებოვანი ნისლი. როგორც წესი, ასეთი რამ ბუნებაში არ არსებობს, მაგრამ იმისათვის რომ გავიგოთ ეს რას ნიშნავს, ალბათ საკუთარ თავზე უნდა გამოვცადოთ. ასევე გახსოვთ ცხოველების უცნაურ ქცევას გავუსვი ხაზი. ირმებს ადამიანების არ ეშინოდათ. ისინი უბრალოდ შეშდებოდნენ და გაუნძრევლად იდგნენ. ასევე დათვები რკინიგზის ლიანდაგებთანაც კი ჩამოდიოდნენ და მატარებლის ქვეშ ვარდებოდნენ. მათი მსვლელობისას მხოლოდ ერთი დღე გამოდგა მზიანი და ჯგუფმა გადაწყვიტა, რომ ლანგუტაის უღელტეხილზე კარვები გაეშალათ და აქ დაესვენეთ. 3 აგვისტოს კი ისევ განაგრძეს გზა. მალევე ამინდი ისევ გაუარესდა. 4 აგვისტოს ისინი ხან ულას მთაზე ავიდნენ და აქ გაჩერდნენ ღამის გასათევად.
ადგილი, რომელიც მათ აირჩიეს, საკმაოდ ქარიანი იყო, რადგან ეს იყო აბსოლუტურად გაშლილი სივრცე. გასაკვირი არის ის, თუ რატომ არ გაჩერდნენ ისინი უფრო დაბლა, ტყის ზონაში, რადგან აქ ქარიც ნაკლებად იქნებოდა და ლოგიკურად უფრო მარტივი იქნებოდა ღამის გათევა. ხანულას შემდეგ მათ კიდევ ერთ მთაზე გადაწყვიტეს ასვლა, რომლიდანაც ჩამომავალი გზა მდინარე სნეჟნაიასთან მოდიოდა. აქ მათ სხვა ჯგუფი უნდა შეხვედროდათ. და ამ ჯგუფში იყო თვითონ ლუდმილა კოროვინას ქალიშვილი ნატალია. ისიც როგორც დედა ძალიან გატაცებული იყო ლაშქრობებით. დათქმულ დროს და ადგილას კოროვინას ჯგუფი არ გამოჩნდა. და ნატალიას ჯგუფმა გადაწყვიტა, რომ კიდევ რაღაც პერიოდი დალოდებოდნენ დედას ჯგუფს, თუმცა ისინი მეორე დღესაც არ გამოჩნდნენ. მათ გადაწყვიტეს გზა განეგრძოთ, მაგრამ მარშრუტის დასრულებისას მათ საშინელი ამბავი გაიგეს. კოროვინას ჯგუფის ერთ-ერთი წევრი ვალენტინა უტოჩენკო უკრაინელმა ტურისტებმა მდინარე სნეჟნაიას ნაპირებთან შეურაცხყოფ მდგომარეობაში ნახეს. ის ვერაფერს ამბობდა გარდა იმისა, რომ მისი ჯგუფის ყველა წევრი დაღუპული იყო. რა და როგორ მოხდა, ჯერ უცნობი იყო და საქმეს გამომძიებლები და მეძებრები შეუდგნენ. სანამ გამოძიება დაიწყებოდა, ვალენტინა უტოჩენკოს სთხოვეს, რომ ახსნა განმარტება დაეწერა იმის შესახებ, თუ რა მოხდა და რა ნახა მან ამ ადგილას. და აი რა დაწერა მან. 4 აგვისტო. გავედით კრუტოის უღელტეხილზე. დაეშვდნენ ქვემოთ. ვიარეთ უტყეო ალპურ ზონაში. საჭმელს პრიმუსებზე ვამზადებდით. დაახლოებით 4 საათზე მივდიოდით ტრიტრანსის სიმაღლისკენ. იყო ძლიერი წვიმა, სიცივე. გავჩერდით უტყეო სიმაღლეზე. გავშალეთ 2 კარავი. დილის 4 საათზე კარვების დამჭიმი თოკები გაწყდა. გავასწორეთ. დილის 6 საათზე კარვის ბოძი მოგლიჯა ქარმა. საძილე ტომრები სველი იყო. 5 აგვისტო. დილის 10 საათი. მოვიდა კრისინი და თქვა, რომ ისინი დასველდნენ და სციოდათ. თოვდა, ორიენტირები არ ჩანდა. ჩავალაგეთ ზურგჩანთები და დაბლა გავემართეთ. გავიარეთ დაახლოებით 10 მეტრი. კრისინი დაეცა და ვეცადეთ წამოგვეყენებინა, მაგრამ ის ისევ იკეცებოდა. მასთან დარჩა კოროვინა. დანარჩენებს დაბლა ჩასვლა დაავალა, მაგრამ მალევე გააჩერა ჯგუფი და უთხრა, რომ ვინმე ასულიყო ისევ მასთან. ტადიამ ამოიღო ტენტი და ყველამ ეგ დაიფარა. მე კოროვინასთან ავედი. კრისინს უზარმაზარი, არაფრის მეტყველი თვალები ჰქონდა. კოროვინამ შეუმოწმა პულსი და თქვა, რომ მისი გული აღარ ცემდა. ითხოვა, რომ ვიკა დაბლა ჩაეყვანათ. მივუახლოვდი ვიკას, მან კი მიკბინა. მაინც ჩავიყვანე დანარჩენებთან. ტანიამ დაიწყო ქვებზე თავის რტყმა. დენისი დაიმალა ქვების უკან და საძილე ტომარაში ჩაძვრა. მივხვხვდი კოროვინასთან, მაგრამ ის არ სუნთქავდა. ვეცადე ამეყენებინა ტიმური. როცა მივხვდი, რომ არავინ იძრაოდა, ხეებისკენ ჩავედი. ჩავიცვი და ჩავძვრი საძილე ტომარაში და ტენტი დავიფარე. დილით ისევ ავედი მაღლა. დავინახე ტანია ქვებზე. დენისი, ტიმური და ვიკა. უფრო ზემოთ საშა და კოროვინა. არც ერთი მათგანი არ გამოფხიზლდა. ამავე ახსნა განმარტებაში ვალენტინა აღწერს, თუ როგორ ცდილობდა გადარჩენას ის ტყეში 3 დღე-ღამის განმავლობაში და შემდეგ როგორ გადაარჩინეს. მან ასევე თქვა, რომ მეორე დღეს ის იმიტომ დაბრუნდა ჯგუფთან, რომ თავისი მეგობრებისთვის თვალები დაეხუჭა. უბრალოდ წარმოიდგინეთ პატარა გოგოს მდგომარეობა, რომელმაც ჯერ ეს ყველაფერი საკუთარი თვალით ნახა, შემდეგ მეორე დღეს დაბრუნდა, რომ მეგობრებისთვის თვალები დაეხუჭა და შემდეგ კიდევ 3 დღე-ღამის განმავლობაში ცდილობდა ტყეში გადარჩენას. და სხვათა შორის ეს დაბრუნება და თვალების დახუჭვა ბევრს აშინებს და ძალიან აკვირვებს. გოგო მიტოვებულ ანძამდე მივიდა და შემდეგ უკვე ბოძებით მიხვდა, რომ დაბლა უნდა ჩასულიყო. ის ჯერ მიტოვებულ სოფელს მიადგა, შემდეგ კი ჩავიდა მდინარე სნეჟნაიასთან. ნაპირზე ძალაგამოცლილმა გაშალა კარავი, შევიდა შიგნით, ჩაძვრა საძილე ტომარაში და გაითიშა. აქ მოხდა სასწაული და ზუსტად ამ დროს აღმოჩნდნენ ამ მდინარის ნაპირზე უკრაინელი ტურისტები. მას კორვალოლი და ვალერიანი დაარლევინეს, რადგან ისტერიკა დაეწყო. შემდეგ ყველანი ერთად ისინი სლუდიანკაზე ჩავიდნენ. მხოლოდ 1 თვის შემდეგ იპოვეს ჯგუფის გარდაცვლილი წევრები. სანახაობა, რა თქმა უნდა, საშინელი იყო. ყველა გარდაცვლილი ძალიან თხლად იყო ჩაცმული და ზოგიერთი მათგანი ფეხშიშველიც იყო. აქაური კლიმატის და ცხოველების გამო, რა თქმა უნდა, გვამები ხელუხლებელი არ დარჩნენ. მაშველები, რომლებსაც გვამები ვერტფრენით გადაყავდათ, იხსენებდნენ, რომ ვერტფრენში ყოფნა უბრალოდ გაუსაძლისი იყო. გაკვეთა მაჩვენა, რომ 6-ვე წევრი ჰიპოთერმიით იგივე გადაციებით გარდაიცვალა. აქ აღნიშნავ, რომ ეს არის მხოლოდ ოფიციალური ვერსია.
და რომ გავიხსენოთ ხსნაგან მარტება, ძალიან ბევრი კითხვა ჩნდება. რანაირად იყო ჰიპოთერმია თუ ისინი ასე უცებ ჭკუიდან შეიშალნენ. ტრაგედიიდან 5 წელიწადში ეს სრული მარშრუტი გაიარა ბურიატიაში ცნობილმა ჟურნალისტმა და გამოცდილმა მოგზაურმა ვლადიმერ ჟაროვმა. და აი რას წერდა ის. იყო ბევრი უზუსტობა მომხდარში. ამიტომ გადავწყვიტე მთლიანად გამემეორებინა ყაზახეთის ჯგუფის მარშრუტი და ადგილზე გამერკვია თუ რა მოხდა. მე ზუსტად ისევე გავიარე მდინარე ლანგუტაის გასწვრივ და გავედი ტრინტრასის მწვერვალისკენ, რომლის ფერდობზეც დაიღუპა ჯგუფი. შეიძლება ვისაუბროთ ტრაგიკული მოვლენების მთელ ჯაჭვზე. ყველაზე მთავარი კი, რა თქმა უნდა, ამინდია. 1993 წლის აგვისტო ძალიან წვიმიანი გამოდგა. შემდეგში მომხდარის ადგილზე მოსული ყაზახი სპორტსმენები ვერ უჯერებდნენ თვალებს. გარეთ 30 გრადუსამდე სიცხე იყო, აქ კი ადამიანები გაიყინნენ. მაგრამ სავარაუდოდ ეს ასეც იყო. წარმოიდგინეთ, დღე-დაღამე ცივი წვიმა ასხავს. ტანსაცმელი და კარვები სულ სველია. რთულია დაანთო ცეცხლი. ხამარ დაბანზე ნორმალურ ამინჩიც კი რთულია ცეცხლის დანთება. გარშემო ყველაფერი ნესტიანია. მაშინ კი რამდენიმე დღის განმავლობაში წვიმა არ შემწყდარა. ამიტომ ბავშვები 5 აგვისტოსთვის უკვე დაღლილები და გათოშილები იყვნენ. საინტერესოა ის ფაქტი, რომ ჯგუფის ადგილმდებარეობიდან სულ რაღაც 30 წუთის სავალზე იყო მოლაშქრეებისთვის სპეციალურად განკუთვნილი ადგილი, სადაც ისინი ღამეს ათევდნენ. აქ შესაძლებელი იყო ცეცხლის დანთებაც და ძლიერი ქარისგან მოშორებით ყოფნაც. შესაძლოა აქამდე იმიტომ არ მოვიდნენ, რომ იმ დროს ჯერ კიდევ არ იყო ზუსტი რუკები, რითიც ისინი ხელმძღვანელობდნენ. ან შესაძლოა თვითონ ლუდმილა კოროვინამ გადაწყვიტა აღარ ეწვალა ისედაც დაღლილი ბავშვები და აღარ ეტარებინა დამატებით კიდევ 30 წუთი და გაჩერდნენ იქ, სადაც გაჩერდნენ. შესაძლოა ისიც, რომ ლუდმილამ უკვე სიბნელეში თვითონაც ვერ მოახერხა ორიენტირება. კიდევ ცნობილია ისიც, რომ ლუდმილამ დაინახა, რომ თოვდა და სწორედ ამიტომ უბრძანა ბავშვებს დაბლა ჩასვლა. და როგორც გახსოვთ, ზუსტად ამ დროს დაიწყო ეს ქაოსი და სიგიჟე, რომელიც შემდგომში გადარჩენილმა ვალენტინამ აღწერა. პირველი ამ ჯგუფიდან დაეცა და გარდაიცვალა ჯგუფის ყველაზე უფროსი წევრი, ალექსანდრ კრისინი. ძნელია ითქვას, რა იგრძნო ამ დროს კოროვინამ, როდესაც მისთვის მიბარებული ბავშვი ხელში ჩააკვდა. როგორც ადრე ვახსენე, ამის შემდეგ კოროვინამ ყველას უთხრა, რომ დაბლა ჩასულიყვნენ, მაგრამ ცნობილია, რომ ისინი ისევ ზემოთ დაბრუნდნენ, რადგან ყველა გარდაცვლილი ერთ სივრცეში იყო. ტრაგედიის შემდეგ ვალენტინა სხვა ქალაქში გადავიდა და ცხოვრება ახლიდან დაიწყო. ის არავისთან საუბრობდა მომხდარზე და 20-ზე მეტი წლის განმავლობაში საერთოდ არ იხსენებდა მომხდარს. მისი ქმარიც კი იხსენებს, რომ თანაცხოვრების მთელი პერიოდის განმავლობაში მას ერთხელაც არ უხსენებია ის თუ რა გადახდა თავს. მის გამოჯანმრთელებაში საკმაოდ დიდი წვლილი შეიტანეს ექიმებმა. მან საავადმყოფოში საკმაოდ დიდი ხანი დაჰყო. ბევრი წლის შემდეგ მაინც მოახერხა ერთ-ერთმა ჟურნალისტმა და ვალენტინა უტოჩენკოსთან ინტერვიუ ჩაწერა. ჩაგიკითხავთ მთლიან ინტერვიუს. დღეში რამდენჯერ ჭამდით? დღეში 4-ჯერ აუცილებლად უნდა ყოფილიყო ცხელი საჭმელი. ვანთებდით ცეცხლს და ვამზადებდით. ამას გარდა გქონდა ხემსიც, ბურღულეული სუხარები, ტუშონკა, ბოსტნეული შოკოლადი, კანფეტები. განსაზღვრული იყო 2400 კალორიამდე ადამიანზე დღეში. ჟურნალისტი. ამბობდნენ, რომ ძირითადად დადიოდით უტყეო ზონებში და ამზადებდით პრიმუსებზე, მაგრამ მათზე ვითომ ბევრის მომზადება შეუძლებელი იყო. ვალენტინა პასუხობს. პრიმუსები არ მახსოვს. ჩავდიოდით ტყეში და ვანთებდით ცეცხლს. მაგრამ თვითონ პირველ ახსნაგან მარტებაში ეწერა, რომ საჭმელს ნამდვილად პრიმუსებზე ამზადებდნენ. ეს იყო ჩემი მესამე ლაშქრობა, კოროვინასთან ერთად. ჟურნალისტი. არის აზრი, რომ კოროვინაა დამნაშავე ბავშვების გარდაცვალებაში. რაზეც ვალენტინა პასუხობს. არავითარ შემთხვევაში. იქ ძალიან ციოდა. გამთენისას კოროვინამ გაგვაღვიძა და დაბლა ჩასვლა გვიბრძანა. ის ცდილობდა, რომ გადავერჩინეთ, მაგრამ ვერ მოასწრო. ქარი იმდენად ძლიერი იყო, რომ მას მივყავდით და არა ჩვენით მივდიოდით. უცებ საშა დაეცა, პირიდან ქაფი წამოუვიდა. კოროვინა გვერდით მიუჯდა, ჩაეხუტა და მორჩა. ამის მერე აღარ ამდგარა. და ისეთი ქაოსი დაიწყო. ჯერ კიდევ ბოლომდე არ მესმის, რამდენი ხანი გრძელდებოდა ეს ყველაფერი. საშინელებათა ფილმს გავდა ყველაფერი. ყველა იქცევა, სისხლი უსვიათ, ქაფი მოздით. ჟურნალისტი ეკითხება, თქვენ როგორ გადარჩით? მე დენისმა გადამარჩინა. ხელს მკრავდა, რომ დაბლა ჩავსულიყავი. მე ჩავედი, თვითონ კი ვერ. მერე საძილე ტომარაში ჩავძვერი და ჩამეძინა. ან არ ჩამეძინა და გავითიშე. გამოვფხიზლდი და ისევ ზემოთ წავედი. შემდეგ ჟურნალისტი ეკითხება, იმედი გქონდათ, რომ ვინმე გადარჩა? არა, ვიცოდი, რომ ყველა მკვდარი იყო. ავედი, რომ ამეღო რუკა და კომპასი.
ასევე იმისთვის, რომ თვალები დამეხუჭა მათთვის. როგორ გავედი მდინარე სნეჟნაიასთან არ ვიცი. მახსოვს, რომ დავინახე დენის გადამცემი ბოძები და მათ გასწვრივიარე. ალბათ იმ დროისთვის ჯერ კიდევ ბოლომდე ჭკუიდან არ ვიყავი შეშლილი. კიდევ ისეთი გზნობა მქონდა, რომ ვიღაცას მივყავდი. ვის მიყავდით? დადიოდა ხმები, რომ რაღაც სპეცსამსახურები ატარებდნენ მისიას. ჩემს მფარველ ანგელოს მივყავდი. ღმერთის წყალობით გადავრჩი. ისევ ჟურნალისტი. რამდენი ხანი დადიოდი? ისინი 5 აგვისტოს დაიღუპნენ. მე კი 9-ში მიპოვეს. მახსოვს, რომ გავიღვიძე და მდინარეში კატამარანი დავინახე. შემდეგ ისევ ჟურნალისტი. ტურისტებმა, რომლებმაც გიპოვეს, ამბობდნენ, რომ შენ მდინარეში იბანავე და ტანსაცმელიც დაირეცხე. ვალენტინა პასუხობს: არ ვიცი, შეიძლება ასეც იყო. მახსოვს, როგორი გაკვირვებულები იყვნენ, როცა მიპოვეს ამ ადგილას. რაღაცებს მეკითხებოდნენ, მაგრამ მე ისტერიკა მქონდა. მერე მაძლევდნენ ვალერიანს და კორვალოლს. ჟურნალისტი ეკითხება: როგორ ფიქრობ, რითი დაიღუპნენ? ვალენტინა პასუხობს: მე მგონია, რომ ფილტვების შეშუპება დაეწყოთ. სიმპტომატიკით ძალიან გავს, რაც მათ სჭირდათ. წყვრიდან სისხლი, პირიდან ქაფი, სიგიჟე. ისევ ჟურნალისტი: რა მოხდა, როცა სახლში დაბრუნდი? მეტროპავლოვსკამდე კიეველმა ტურისტებმა მიმიყვანეს. მშობლებისთვის არაფერი მithქვამს, ჩუმად ვიყავი, მაგრამ ისინი ხედავდნენ, რომ ძალიან ცუდ მდგომარეობაში ვიყავი. მერე ვიღაცა მიულოცათ ჩემი მეორე დაბადების დღე, მერე უკვე ჩამეკითხდნენ. მიხვდნენ, რომ რაღაცას ვუმალავდი. ამ დროს ყველაფერი მოვყევი, რა და როგორ იყო. ისინი ტიროდნენ. ამის მერე წამერთვა ხელები, ფეხები და ზურგი. საავადმყოფოში 1 ან 2 თვე ვიყავი. დიდი ხანი ვერაფერს ვჭამდი, მაგრამ იქ მიმკურნალეს და ფეხზე დამაყენეს. ინტერვიუს დასასრული. ამ ინტერვიუს შემდეგ ვალენტინა ერთხელ კიდევ გადაცემაშიც მიიწვიეს, სადაც მივიდა და მას აქ პრინციპში აღარაფერი უთქვავს ახალი იმის გარდა, რაც უკვე ვიცით. აქ აჩვენეს კადრები, როგორ შეხვდა ვალენტინა კოროვინას ქალიშვილ ნატალიას. აქვე იყო მოწვეული მაშველი, რომელიც იყო ერთ-ერთი მთავარი ხამარ-დაბანის ოპერაციის დროს. აქ იყო ერთი საეჭვო მომენტი. გაირკვა, რომ კოროვინას შვილს ნატალიას გადაუხადეს საკმაოდ დიდი თანხა. ვინ და რამდენი უცნობია, მაგრამ ცნობილია ის, რომ ტრაგედიიდან ძალიან მალევე ის დაიბარეს რაღაც კაბინეტში და უთხრეს, რომ ბევრი კითხვა არ დაესვა და არ ეკექა კოროვინას ჯგუფის გარდაცვალების საქმეში. მას შესთავაზეს დიდი ფული. და მანაც აიღო. ის იხსენებს, რომ მას დედამისის გვამიც კი არ აჩვენეს. თავიდან მას ეგონა, რომ ეს იმიტომ მოხდა, რომ ამ დროს ის ჯერ კიდევ ბავშვი იყო. მაგრამ მერე გაიგო, რომ არც ერთი მისი ნათესავისთვის არ უჩვენებიათ ლუდმილას ცხედარი. ჯგუფის ყველა წევრი დაკრძალეს დახურულ კუბოებში და ამოსაცნობადაც არავინ დაიბარეს. ეს რა თქმა უნდა კიდევ უფრო მეტ კითხვას საჩენდა. მთელი ამ ამბის შესახებ რამდენიმე თეორია. პირველი და ოფიციალური. ამინდის მკვეთრი გაუარესების გამო ჯგუფის წევრებს მოუწიათ კარვების დატოვება და ისინი ჰიპოთერმიით გარდაიცვალნენ. ზუსტად იგივე ვერსია არის ოფიციალური დიატლოვის საქმეშიც. მეორე, შესაძლოა ხელისუფლების ჩარევა. ფიქრობდნენ, რომ ამ ადგილას საიდუმლო იარაღს დასტავდნენ და სწორედ ამას აბრალებდნენ იმ რაღაც წებოვან ნისლსაც. მესამე თეორიის მიხედვით, ბავშვები ბუნებრივი გაზით მოიწამლნენ. აქ ძალიან ხშირი არის მიწისძვრები და მიწაში გაჩენილი ნაპრალებიდან ამოდის გაზი და ის დამღუპველად მოქმედებს ადამიანის ორგანიზმზე. და მეოთხე, ისინი მთისძვლებმა დასაჯეს, რადგან მათ აქ სიმშვიდე დაარღვიეს. მაინტერესებს, რომელი თეორიის გჯერათ უფრო თქვენ. ერთი შეხედვით ბუნებრივია, რომ ისინი ჰიპოთერმიით დაიღუპნენ, თუმცა ძალიან ბევრი ადამიანი ემხრობა აქედან სხვა თეორიებსაც. სიმართლე გითხრათ, ჩემთვის დიატლოვის საქმე იყო ერთ-ერთი ესეთი საქმე, რომელზეც ძალიან დიდი ხნის განმავლობაში ვფიქრობდი წაკითხulis და მოსმენის შემდეგ და რაც საშუალება იყო იმ დროისთვის ინტერნეტში, ყველაფერი ვნახე და წავიკითხე მგონი. და დღემდე უცნობი არის ჩემთვისაც რა მოუვიდათ იქ ადამიანებს. აქ დიატლოვისგან განსხვავებით არის გადარჩენილი, მაგრამ ეს არ ცვლის იმ ფაქტს, რომ ყველაფერი მაინც რაღაც ბუნდოვანი არის და არ არის ცალსახა თუ რა მოუვიდა ჯგუფის წევრებს. მე ძალიან მაინტერესებს თქვენი აზრი, თქვენ რომელი თეორიის უფრო გჯერათ და თუ გაქვთ თქვენი აზრი ასევე დიატლოვის საქმესთან დაკავშირებით, მაგაზეც ვიმსჯელოთ კომენტარებში. მე მინდა ერთი იდეა შემოგთავაზოთ, არ ვიცი, რამდენად მოგეწონებათ, მაგრამ ძალიან მინდა რომ გავიგო რა მომხდარა თქვენ ცხოვრებაში ისეთი, რომელიც დღემდე
ან ამოუხსნელი დარჩა თქვენთვის, ან რაღაც პერიოდის განმავლობაში იყო ესეთი მისტიური და ამოუხსნელი, თუმცა რაღაც პერიოდის შემდეგ მოუძებნეთ ახსნა განმარტება და საკმაოდ რეალურიც. თუ გაქვთ სურვილი რომ ეს ისტორია გამიზიაროთ, რა თქმა უნდა, ყველაფერი ანონიმურად იქნება წაკითხული შემდეგ ამ არხზე. მომწერეთ ისტორია Instagram-ზე, Instagram-ის ლინკს დავტოვებ კომენტარებში და თქვენ ისტორიას გავაცნობ სხვებსაც. ასევე თუნდაც იქნება მისტიური იყოს რამე უბრალოდ საშიში, ან რამაც დაგაფიქრათ, რამაც შეგაშინათ. პირადად მქონია ხოლმე ასეთი შემთხვევები, რომელსაც სიამოვნებით ვუზიარებ ხოლმე ჩემს გარშემო ადამიანებს და შემდეგ ერთად მსჯელობთ, რა შეიძლება და ყოფილიყო ეს. ამიტომ თქვენც თუ გექნებათ სურვილი, გელოდებით ჩემს Instagram-ზე. მე კიდევ შეგახსენებთ ამ არხის გამოწერას, ძალიან დიდი ინტერესით ველოდები თქვენს კომენტარებს, იმიტომ რომ ჩემი აზრით ძალიან საინტერესო დიალოგი შეიძლება გამოგვივიდეს და მე კი ამით გემშვიდობებით. ნახვამდის.